ბეთლემში უფლის დაბადებას ახლა ფერისცვალების ტაძარში ქართული საგალობლის ექოთი ეხმიანებიან. Ხალხური სიმღერისგან შეთვისებული მრავალხმიანობა შობის დღესასწაულის ტრადიციად უძველესი დროიდან იქცა. ფერისცვალების ტაძრის მგალობელთა გუნდი სინათლისა და სიხარულის დღესასწაულს სასულიერო მუსიკით ეგებება. Არის რაოდენთა ქრისტეს მიერ, ქრისტეს შობასთან დაკავშირებული. Არის რამოდენიმე კილოები, სხვადასხვა კილოები. Ჩვენ მაგალითად ვგავებთ გელათის სადა კილოს. Ამის ჩვენ ძალიან დიდი სიხარულს განვიცდით და მადლობა ვწირავთ ჩვენ წინაპრებს, რომ დღემდე შემოგვინახა ეს დიდი განძი. ეს არის სასწაული, ეს არის ზებუნებრივი მოვლენა და ქრისტეს შობა. Ეს არის ადამიანის ღმერთთან შერიგების დღე. Ეს არის ადამიანის განრთობის დღე. Ეს არის ადამიანის მიერ ღვთიური თვისებების შეძინების დღე. ქართულ სიმღერებსა და საგალობლებში შემორჩენილი 25 დეკემბერი ქრისტეს დაბადების ძველ სტილს უკავშირდება. ეკლესიის მამები განმარტავენ, რომ ეს თარიღი სინათლის სიბნელეზე გამარჯვების სიმბოლოა, როგორც იოანე ოქროპირი წერს 25 დეკემბრიდან დღესა შეემატების და ღამესა მოაკლდების. ქართლადებული ეკლესია ძველი სტილით აღნიშნავს შობის დღესასწაულს. Ანუ დღეს კი არის 7 იანვარი, ახალი სტილით, მაგრამ სინამდვილეში დღეს არის 25 დეკემბერი. ამიტომაც ჩვენთვის დღევანდელი დღე არის 25 დეკემბერი და ამ დღეს აღნიშნავთ შობის წმინდა დღესასწაულს.